Mașase reclame și emdec dialogii pirda pirete și prundeba turismis probleme bi sakartveloshi, ra turisturi potențiali arsebobs chvensko qanashi da konkretulad kakhetis regionshi, amis shesakheb gadatsemis meore natsili stumnebtan ertad visaobrebt, zarmogidgend turisturi saagento Dine Travelis damputsnebleps Nato Kartvelishvili da Dimitri Obolatsis, mogisalmebit, didi madloba gadatsemashi monatsileobistvis, chven pirda pirete și var da gadatsemis srelobis dras, tu geknebat surguli, shegizlie dagvireko telefonis nomerze 23 28 95. Თავდაპირველად მინდა ვისაუბროთ საკითხზე, რომელსაც ოპოზიცია და ხელისუფლება მსვლელად განსხვავებულად უყურებს და აღიქვავს ხოლმე და ხელისუფლება ყოფილი აცხადებს, რომ მას შემდეგ, რაც ქართული ოცნება მოვიდა, ასე ვთქვათ, ხელისუფლების სათავეებთან, ტურისტების ნაკადი შემცირდა საქართველოში. განსხვავებული მოსაზრებებია სახელმწიფო პარტიაში. მაინც რა ხდება მას შემდეგ, რაც შეიცვალა ხელისუფლება, მოიმატა თუ იკლო ტურისტების რაოდენობა? გამოდონათო. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. Minda gîtrat rom. Dres sobit. Otmostat xutmetit. Turistoli companie mușaops. Turiste bicișem oslaze. Aserom am xriv. Are neaire probleme arari sa. Ne-am dulat arșem cirebulat. Turiste bicișerda cu anasi. Eli e xladaiț cu oriatest xutmetit. Eli răcehe ba oriatest xutmetel. Sacmaot didi raudenobat turiste bicișem avide sa cartoloși. Aser didi raudenobiti cu ajaris mimartu ajarasi turiste bicișer raudenoba. Asta e rachehe, baha, ჩვენს რეგიონზე რო გავამახვილოთ ყურადღება კახეთზე. კახეთშიც საკმაოდ რაოდენობის ტურისტი ჩამოვიდა, შედგა რამოდენიმე ღვინის ტური, ეს უკვე უშუალოდ ჩვენი ტურისტული სააგენტოს საშუალებით. ჩვენ თანამშრომლობთ ასევე სხვა უცხოურ ტურისტულ კომპანიებთან და გვაქვს ინფორმაცია, რომ ნამდვილად ტურისტების რაოდენობა იყო ანუ მომატებული, შემცირებული. აი თუნდაც ბატონო დიმიტრი, 2014 წლის statistica romovișuelită și văd arăt casul lițlebis monedă. Și mă visalmăvit, mă dulbas, ihtit, ce nu mă dulbis atvis, race heba statistica, este la fel imartalia ciprebia, magram factia, zărda mai inspixir de ba, razet, stadevita da isaha, când se cutrebit, este promo video orgolebi, romelic, gaket da utsuelebis mier, ასევე საკმაოდ აქტიურად არის ტურიზმის ეროვნული სააგენტო ჩართული ამ ყველაფერში და ყოველდღიურად მუშაობენ და ფიქრობენ, რაც შეიძლება მეტი ტურისტი მოიზიდონ და დაანახონ ის პოტენციალი, რაც გააჩნია სრულიად საქართველოს. ხოლო რაც ეხება კახეთს, მე მგონი ჩემი სიტყვები იქნება იმის დადასტურება, რასაც ყოველ ჩვენგანი განსაკუთრებით ეკლავში მცხოვრები დაინახავ და განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში, რომ გასულ წლებთან შედარებით ნამდვილად არ ყოფილა ტურისტების კლება, თუნდაც 2014 წელს. ეს ტენდენციებზე საუბრობთ, პროცენტებში გამოხატული ეს ტენდენციები როგორია? აი დაახლოებით რამდენი პროცენტით მოიმატა ტურისტების რაოდენობა? Modi, tu ești კახეთის რეგიონზე, tu არ გვაქვს დაუშვათ ქვეყნის მონაცემები? Pikrop, anu statistikuri maჩვენებლებით, წინაზლებთან შედარებით, დაახლოებით 25-30% არის მომატებული ტურისტების. Და თქვენ რას უკავშირებთ ამ მატებას? კახეთს მომში ჩავერთები, კახეთის აქტუალურობა განსაკუთრებით გამოიხატა ღვინის ტურების პოპულარობით, განსაკუთრებით ქვევრის ღვინოს პოპულარიზაციით, რაც იმდენად უცხოა და მიმზიდველი თითოეული ევროპელისა და არამარტო ევროპელისათვის, თითოეული ტურისტისათვის, რომ ყველა ცდილობს მინიმუმ ერთი ან ორი დღე გაატაროს თელავში, ზოგადად კახეთში, რათა ის ყველაფერი მისთვის უცხო, ჩვენთვის ტრადიციული და თითოეულ მათგანისათვის ესე ოდენ განსაცვიფრებელი შეიგრძნოს და გაითავისოს. Ასევე დავამატებდი დაცული ტერიტორიების საკითხს. ძალიან მიმზიდველი არის იგივე ლაგოდეხის დაცული ტერიტორია, ვაშლოვანის, ბაწარა-ბაბანეორის. თუშეთი ძალიან მიმზიდველი კურორტი არის უცხოელებისთვის და თავისი ბუნებით აბსოლუტურად ყველა ტურისტი მოხიბლული არის თუშეთში მოგზაურობით. ეს ყველაფერი მათთვის ასოცირდება როგორც ესე ვთქვათ სიახლესთან. Mat მსგავსი რამჯერ განცდილი შეგრძნებული არ აქვთ, მათთვის ეს არის ყველაფერი ახალი, გარკვეულწილად ექსტრემალური, თუნდაც ვაშლოვანში, თუშეთი, ავიღოთ თქვენაც ლაგოდეხის ნაკრძალი და საერთო ჯამში სათავგადასავლო ტურიზმის, სათავგადასავლო ტრადიციული ის კულტურული განსაკუთრებით ისტორიული ძეგლებიც, როდესაც
ერთმის ამ ყველაფერს მათ დაუვითარი შტაბეჭდილების მიმცემი, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია კახეთის პოპულარიზაციისათვის. თელავთან მიმართებაში რომ ვისაუბროთ ერეკლემების მუზეუმის დაკეტილი არის სხვადასხვა პრობლემები და თელავში რა ღირსშესანიშნაობებით ინტერესდებიან უცხოელები? დარჩა რამე კიდევ? Თელავს რაც შეეხება, ზოგადად თვითონ ქალაქის დათვალიერებით შემოიფარგლება ამ ეტაპზე. Იმედი გვაქვს, რომ მუზეუმები ძალიან მალე გაიხსნება და განახლდება, მიიღებს დამსვენებლებს. Თელავს რაც შეეხება, ჯერჯერობით მხოლოდ ასე ვთქვათ, ქალაქის ტურით შემოიფარგლება ტურისტების. თუმცა მასზე მიბმულია ეს გარშემო თელავის შემოგარენში არსებული კი ეკლესიები, კალავერტი, სახლ-მუზეუმი, ალავერდი, გრენი, იყალთოს მონასტერი, ეკრესი, იყალთოც, ანუ ის ძირითადი და ესე ვთქვათ ყველაზე თვალსაჩინო და მათთვის კარგად დასამახსოვრებელი და აღტაცების მომტანი ეს ობიექტები და ყველაფერთან ერთად დღის ბოლოს კარგი ღვინის ტური. Რომ ვისაუბროთ ტურიზმის ტურისტულ პოტენციალზე ჩვენი ქვეყნის ნაწილობრივ შევეხეთ. Რა ტურისტული პოტენციალი აქვს კახეთის რეგიონს? Უფრო რომ ეს მობილიზება გავაკეთოთ ამ თემის ნაწილობრივ, ალბათ შევეხეთ ტურისტები კონკრეტულად რომელი ობიექტებით ინტერესდებიან, უფრო რომ განვავრცოთ ეს თემა. Თვითონ აი კახეთს რაც სამომავლო განვითარების პერსპექტივით თუნდაც რომ უფრო ისეთი იყოს. Კახებლელი. დიახ, კახეთს რაც შეეხება, ეხლა დაიწყეს ძალიან, ну, სასტუმროებმა დაიწყეს თვითონ ტურისტებისთვის შეთავაზება, იგივე თუნდაც ჩურჩხელის ამოვლება, თონეში პურის წობა და დაამატეს ეს სერვისი. აქედან გამომდინარე პოტენციალიც გაიზარდა, ტურისტებსაც ძალიან ტურისტებიც ძალიან იხიბლებიან ამით, იმიტომ რომ ადგილზე ხვდებათ ეს მომსახურება და აღარ უწევთ ამისთვის ცალკე დამატებით სხვა ასე თქვა ტურის მოწყობა. Машин ვისაუბროთ ტურიზმის განვითარების პრობლემებზე საქართველოში და კახეთის რეგიონში და თქვენ კონკრეტულად რომ შეგეძლოთ, რა შეცვლით ამ მიმართულებით? Რამდენად სრულ ყოფილ სერვისს თავაზობთ ტურისტებს? ალბათ უცხოეთში ქონიათ შეხება, ჩავდივართ იქ, მომსახურების ცოტა სხვა დონეა, იგივე სისუფთავის პრობლემა ქალაქის და ასე შემდეგ. Რა პრობლემებს ხედავთ ამ სფეროში? Რა არის შესაძლებელი და რა შეცვლით თქვენ რომ შეგეძლოთ ამ მიმართულებით? ნებისმიერი ადამიანი არ აქვს მნიშვნელობა, ევროპიდან იქნება ჩამოსული ტურისტი, იქნება თუ გინდათ ჩვენ როდესაც გარკულ რაღაც პროდუქციაში ვიხდით თანხას, გვესაჭიროება ესე ვთქვათ, სრულყოფილი პაკეტის მიღება, მომსახურების მიღება და აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს ლამაზი ბუნება, კარგი ხედები, ეს კარგი ძირძველი ტრადიციები, რაც ხიბლავს ნებისმიერ ტურისტს, ჩვენი ღირსშესანიშნაობები, გარკვეულწილად ესე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა არის გასანვითარებელი და მოსაწესრიგებელი, რომ სრულყოფილი და სრულფასოვანი მომსახურება გაუწიოთ თითოეულ კლიენტს. თუნდაც ის, რაც თქვენ აღნიშნეთ, სისუფთავის ნორმები არა ისახება, არა ისე კარგად, როდესაც მიყავს ქალაქში, ქუჩაში ატარებს უხსნი ისტორიას ქალაქისას, ერეკლე ბატონის ციხისას და ის მეორე მხარეს ხედავს, ვიღაც სიგარეტის ნამს აგდებს, ვიღაც კიდე რაღაც პარკს და ეს ყველაფერი პირველ რიგში ჩვენი კულტურიდან მოდის, ჩვენ უფრო გვაქვს ჩემი აზრით მსგავსი რაღაცები, მოსაწესრიგებელი, თან ამ ყველაფერთან ერთად იმ მინიმალურ ესე ვთქვათ, პირობებს, იმ სველ წერტილს, მოწესრიგებულ წერტილებს თუნდაც ქუჩაში რომ შევთავაზებთ, უფრო მეტად კმაყოფილი დარჩება და ბევრად მეტ ადამიანს მივიზიდავთ მსგავსი შეთავაზებით. Мадлов, თქვენ რა პრობლემებს ხედავთ ამ მიმართულებით? Да, ასევე ძალიან კარგი იქნება, თუ ქალაქში და მის შემოგარენში დაემატება ტურისტული საინფორმაციო დაფები, რადგანაც ქონია შემთხვევა ჩვენთან ოფისში მოდის კლიენტი, მოდის ტურისტი და უბრალოდ ამა თუ იმ გზის მიგნება, ამა თუ იმ სასტუმროს მიგნება უჭირს. ტურისტული საინფორმაციო დაფები, ფიქრობ, რომ მათ დაეხმარებათ
am elementarului problemi s-mă goare bași. Asta e cu abis obiecte pe strat ce e, bași, s-a zlebeliar, s-a un program uitardes, moțe strigdes, da, amit, ca să cu trebuie să turiste, abis tau și clisat gila s-a mohtes, salba, cucete si cneva. Sau ce hoti pe s-a stumrui, abis ca în tare, abis perspectivă, am de nedare, zic eu, da, sau le ci, rode se cea de ort, homi, da, sau le ca cartelul și promete dar risca în tare, bulie, business, da, adgilubri, musa, hlobi, stui, s-a stăt cu ce, musa, le certifici, arăți cneva. Mi-a dat cu arăți, Ahetzi, Erterti, sau Ketiso regionari, am hriucioni, asut cu statistici, rațcuicioni, ucioni statistica, ca un din reichinarom, sacma od moța strige buliaris, Ahetzi, sau Jahoti pe sastum robit, da, este sastumrobit, da, este sastumrobit. Tunța un tauris problema, zivita daris, este cu at sau Jahoti sahli, sau Jahoti sastumrobit, mi patronis, finansuri. Și asta de leblul Radgan. Mi-au hedat un mistic de surulisa, mas umraule s-au văzut că se tapze, argaciniat, imis resurse, rom, muate strigon. Dar și asta o zonă nebismir turist, tundat elementarul lui Pirobevi. S-a dat scantau să te vadă, dar și sunt minimum vertigamit mai mult. Chiar și suplă băram de nedepse, acum aristan, chef turismi scăm în tare băși, cei vaxodat în chiar și suplă vizitorii, că am avut mai bine amazei cu sau bărbun turist da, este cu un adun daic, ce este așa și mdec, da, cum ar ganel da, este cu atât scânt chade băbi, da, ura dreba, tun dat chiar și suplă viz, prida, să ați iru da pina se va, acum am speros turist. Ei, u picro pro, zailian bărbun că este băi, tun dat se xau, cu atât am etap zi actualuri, arispa curianista cu daurus, turbi, să cum au dganui tare bulia, sam tot s-a trăit la murocurul tebi. Da. În ce regiune s-a trăit miecțios, miecțes, urat de urat greba. Cât te va urina, mă gram, pe urat metia, ca să te vei da sa ciro. Ai mum sa hura bi servise trum bi sa obrot. E problema, marto turiste, bi sam turism bi sferul și gheraș, sau a ciro. Speroși țară să home, carime bis problema. Uți ce ule privi, arum, ghirimi, de hane, ci ghepare, ba, și nina te sa i homararis. Da, ac și satul lui se și cutnendrom, meoret amatui magazia și tu tundați asta un roșie în sat, mi-e scris, meoret ce sulis surgul iar gadi ce des. Aristores cutre, da, sa hoți. Mum sa hure, standard tra ce heba, gaitan hmebit, am hriu aris, patar, patar, probleme bi, o picro promis, tu sa lian, argi, knebe, și ei cunoaște, tundați ce ai în region și te scoada scoare regiune. Și pe training centri s-a dat Skyblian, da, da, training de bian, am atuim, nu am speroși și chartuli, adamiene bigive, s-a stumros manageri, bi, da, mă mușave, s-a personal. Dat Skidi, Knevagan s-a cutrebit, Kidi Stuis, Ușualod, Mutholi Stuisat, Arunda i Rostudim, Gaus Sahis training și Monatele Obismireva, da. Talian argi ikneba tu umsakhurebis standards. Rats dadebita daisakheba, ise daisav chvens. Chven visaobret, tumsa bolosken ertkvare shejameba rezume rom gavaketot igive khelisuflebistvis, ras urchevdit khelisuflebis tsaromadgelebs rom uketsat ganvitardes es sfero, rogoria tkveni rekomendatsiebi, tkveni rchevebi. Am speroși mușaob, da, meți hedat upro. Pirul etap zău picro pro moța sric de stuiton calaki, calaki și mogareni, ihos colganzi subtaue da subtagaremo, da, meore rat salian argi kneba n-am dulat, arda cirdes arcert turistul speroși mușaobi adamies, ragați cargo uli cursa biscaula sa zborgaret. Și sa zlebeliar strom tuiton adgilze, moițiun schoda scoa specialistebi, am speroși da, adgilze miigon patar-patara treningebi, amisi gaketeba da tu sahmtsipo amas uzrmelqobs zalian kargi ikneba. Aseve kargi ikneboda tundats is kategoria vinc vaxsenet randomime tsotisinits as kerdo saojakh sastumrobis mflobelebi ro matats kargortelad ragats mtsire odeni granatit maints daekhmaron da rats gaukontrolon is miznobrioba sheasrulos მოახმაროს უშუალოდ სასტუმროს კეთილმოწყობას, ამ საქმის განვითარებას, ესეც ერთ-ერთი დამახალისებელი ნაბიჯი იქნებოდა. უცხოენის ცოდნის პრობლემა არ არსებობს სასტუმროებში? სასტუმროებში, თუმცა მით უმეტეს საოჯახო ტიპის სასტუმროებში. საოჯახო ტიპის სასტუმროებში უფრო, კი, უფრო არის ენის ბარიერი, კომუნიკაციის პრობლემა შეიძლება ალბათ ტურისტებს. თუმცა მაინც ახერხებენ სასტუმროს მეპატრონეები მათთან კომუნიკაციას. Podișii taumate, turismul se arunul în asociația, da, e tot, este tot, englez, sura de mola parache, taxi sunt colebis, proiecte, a training, da,
gargoyul raodenobas, romeltats shemdeg samagri eknebodat, rom is mtsvol inglisurad mosaobre aris da satsnobi nishani eknebodda, ar iknebodda mzgavsi proekti, tsudi rom ganxortselebuli qo tundats aojakh sastumrobis mtlobelebis shemtkhovashits, radgan qvelas ar aqs imis resurs da sashualeba da isvenos adam gantavstes im peshenebelur da ketilmotsqobul zviradgrebul sastumroshi. Mainz, tidi datortva, eset, patara, sau ochiul sastumului, zemodista, eset, stadevita, da, isahe. Mai imediat, maxim, turism, isahe, turism, isahe, turism, isahe, turism, isahe, turism, isahe, turism, isahe, turism, turism, isahe, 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 turism, isahe,